Oligarhia, politicurile tahkmuni sakmebi da mediis mdgomareoba. Berlinshi dges kritikuli televiziebis tsarmomadgenlebs utkhves rom sakartvelos evropuli perspektiva soret am sakuanzo sakitkhebzea damokidebuli. Germaniis mokmed da qopil deputatebs aseve analitikosebs Bundestagshi formulas direktori mtavari arkhis tsarmomadgenlebi da ekspertebi shekhvtnen. Saubari shekho Nika Gvaramias patimrobasa da formulas damphuznebli samartlebriv devnas soret khva liqeba sakmis ganxilvas apelatsio sasamartloshi. Shekhvedris dasrulebis shemde germanul mamkhar საქართველოს ხელისუფლების განდამოუკიდებელ მედიაზე მიმდინარე წნეხი 2000-იანი წლების რუსეთში განვითარებულ პროცესებში ადარა ვრცლად შეფასებებს ბერლინიდან ქეთინ ადიბაიძე გაგვაცნობს. Carema romalis democratică, miceuta, ahlamidi sucus, lui Ganatshada Sakartolos, șesache Bundestagshi Gamartuli, șehodri dasrule, șehodri tanametrovi liberalismis, centris Hantronel Mada Bundestagis Ramdenime Mocovis, ukokopilma deputatva Marie Luise Pekim, romalis Akmatum, Tsoave Ganatshada Bebida, șefase Bebida, Katia Sakartolos, Mimbinare, Tsoave politicuri procese, șesache procurs Ahmočunda, germanis politicuri trepsi, da, se profesi trepsi, actuac maris informația, Sakartolos, Mimbinare procese, șesache da, se probleme bisericii, riscii nașteți cartuli, განსაკუთრებით კრიტიკული media organizație, bitganan, dres, șahadri, dasrule, bisericii, მოვისმინეთ შეფასებები, რომ ქართულ საზოგადოებას გასაკეთებელი აქვს არჩევანი, იმპერიალისტური, ზახობის მქონე, რუსეთსა და ევროპულ ღირებულებებს შორის, რადგან ეს არჩევანი ევროპას საქართველოს მიმართებაში უკვე გაკეთებული აქვს, მას სურს საქართველო იყოს მასთან, თუმცა ქართულმა საზოგადოებამ უნდა დაიცვას საკუთარი არჩევანი, ასეთია გზავნილები დღეს ბერლინიდან. Iro ase dres ganchadeba Thomas Hakeris romelis mokmedi deputatia Bundestagis is tsarmoadgens da aris tseuri sakanodeblo organos kulturis da medis komitetis da is mouzodebs kartul sazogadobas rom isi evropuli archevani daitsvas da am archevanis datsvis gdaze mishnelovania media garemo rogori ikneba dres shekhodra mimdinareobda dakhurul karsmighma germanul mkhares da aseve kartuli media organizatsiebis kritikuli media organizatsiis tsarmo მადგენლებს შორის და ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ განცხადებები, რომელიც ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ფორმულასთან გააკეთეს. Unfortunately, Georgia has სამწუხაროდ საქართველო მეტად წარმატებული იყო. Გაცილებით დამაზიანებელია, როცა გარემო, რომელიც დემოკრატიული ხდებოდა, ახლა უკუსლას განიცდის. Ჩვენ შეშფოთებული ვართ, რომ ოპოზიციური მედია მძიმეზე წოლას განიცდის. დაკავებულიც კი ერთ-ერთის აღმასრულებელი დირექტორი ნიკა გვარამია. Როგორც გარედან ჩანს, ესაა პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. Თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველომ არ მიიღო კანდიდატის სტატუსი, როგორც უკრაინამ და მოლდოვამ და მოსახლეობის უმრავლესობას უნდა მისი მიღება, ახლა საქართველომ უნდა შეასრულოს სრულოს 12 პუნქტი, მათ შორის ერთ-ერთი თავისუფალ მედიას ეხება. Იმედი მაქვს, ხელისუფლების პოლიტიკა შეიცვლება. Ძალიან ბევრი მსგავსება 2000-იანი წლების პუტინის რუსეთთან. Გვესმის, რომ ფარული ბრძოლა რუსეთთან უკვე მიმდინარეობს. Რომელ მხარეს აღმოჩნდება საქართველო, იქნება თავისუფალი ქვეყანა თავისუფალი ხალხით, ღია საზოგადოებით ევროკავშირის ფარგლებში, დიახ, ევროკავშირს ესუნდა. Ჩვენ ველით საქართველოს. მეორეს მხრივ, ხელისუფლება და ერთი ოლიგარქი მიაქაჭება ქვეყანას რუსეთში. ეს იმის საწინააღმდეგოა, რასაც ჩვენი დემოკრატია თუკი საქართველოს სურს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე იყოს, ჩვენც გვინდა დავეხმაროთ. ხელისუფლებამ პატები უნდა სცეს ერთის მხრივ კანონის უზენაესობას და მეორეს მხრივ მედიის თავისუფლებას. შეუძლებელია ევროკავშირისკენ სვლა, თუკი ხელისუფლება ადანაშაულებს მედიის მფლობელებს, ადუმებს მედიას, ჟურნალისტებს კი ციხეში უშვებს. ეს ამ მცდარი გზა საქართველოსთვის. რამდენადაც ვიცი, ევროპარლამენტი აკვირდება ამ საქმეებს და მათ მიღმა პოლიტიკური საფუძველი დაინახა. ამრალდებებს გამართლება არ აქვს. უნდა შესრულდეს 12 პუნქტი. თუკი ერთი პუნქტი მაინც არ შესრულდება, დანარჩენები წარუმატებელი იქნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ღირებულებებისთვის. ჩვენ შეგვიძლია მხარი დაგიჭიროთ. ვისაუბროთ იმაზე, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი. როგორ მუშაობს მედიის თავისუფლება? ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია გავაკეთოთ, თუმცა ევროპულ ქვეყნებთან ერთად უნდა იდგეს ხელისუფლებაც. Telecompania მთავარი და Nika Gvaramias საქმე, ასევე telecompania ფორმულა, მისი დამფუძნებლის საქმე და telecompania პირველი და ასევე მისი მფლობელების სასამართლო დავა, ეს იყო მთავარი საკითხები და კონკრეტული საქმეები, რომელზეც დღეს დახურულ კარს მიღმა ლაპარაკობდნენ ბუნდესტაგში, შეხვედრას ესწრებოდნენ გერმანელი პოლიტიკოსები, მოქმედი და ყოფილი დეპუტატები, ასევე ანალიტიკური სფეროს წარმომადგენლები, ქართული მხარიდან კი კრიტიკული მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ამ შეხვედრაზე, რომლებმა
მათ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს იმ პრობლემების შესახებ, რომელიც საქართველოში აქვს მედიას და რომელიც გამოსასწორებელია თუკი ქვეყანას სურს გახდეს ევროკავშირის წევრი, რადგან 12 პუნქტიანი რეკომენდაციებიდან, რომელიც ევროკავშირმა მისცა საქართველოს, მე7 პუნქტი ითვალისწინებს სწორედ ამას, დამოუკიდებელ მრავალფეროვან მედია გარემოს და კანონის უზენაესობას მედია მენეჯერების წინააღმდეგ მიმდინარე საქმეებთან დაკავშირებით. Ერთი რამე არის ხადი იმისთვის, რომ საქართველო მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, ამისთვის აუცილებელია ის, რომ ქართულ მოუწნებამ გაითავისოს დემოკრატიული ფუნდამენტური მოცემულობები და კერძოდ მედიასთან მიმართებაში ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, გამოწვევა. ერთი ის არის ნიკა გვარამიას პატიმრობა და მის პატიმრობასთან დაკავშირებით უამრავი ლეგიტიმური შეკითხვა არსებობს. Ამის შესახებ გერმანიაში არიან ინფორმირებული და დღევანდელ შეხვედრაზეც კიდევ დამატებით იქნა ჩვენი მხრიდან მოწოდებული ინფორმაცია და ეს ცხადი ასევე არის ფორმულას დამფუძნებლის დავით კეზრაშვილის წინააღმდეგ არსებული სასამართლო დავა, რომელიც ხვალ გაგრძელდება სააპელაციო სასამართლოში. ეს არის ქონებრივი დავა და ჩვენ ვიცით ის, რომ დავით კეზრაშვილი ფაქტურად არ ფლობს ქონებას საქართველოში გარდა ტელეკომპანია ფორმულაში და ჩვენ გვიჩნდება ლოგიკურად, ასე ვთქვათ, ჩვენ ფიქრობთ, რომ სისტემატურში ეს დავა უკავშირდება ფორმულას და ხელისუფლება ერთგვარად ამზადებს მოცემულობას იმისათვის, რომ თუ მათ ეს საჭიროება ჩათვალეს, რომ არსებობს, შეძლონ ფორმულას დამორჩილება. Კიდევ ერთხელ აღნიშნეს ჩვენმა მეგობრებმა, რომ ჩვენ ამ მონსტრის, მსოფლიო მონსტრის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში არ ვართ მარტო. Იყო ძალიან ბევრი კარგი რჩევა, ასევე გამიზიარეს მათი გეგმები, მათი სტრატეგია, როგორ იმუშავებენ საქართველოსთან მიმართებაში და ასევე ნიკას кейსთან მიმართებაში. ეს იყო პირველი ვიზიტი, როდესაც ჩვენ შევძლით უშუალოდ პირადად გერმანელებისთვის გაგვეცნო ჩვენი მდგომარეობა. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ მრავალმხრივი ინფორმირებული იყოს ჩვენი საერთაშორისო მეგობრები და ვფიქრობთ, რომ ეს შეხვედრას კარგ შედეგს მოიტანს. ძალიან დაინტერესებთ და უპირდით, რომ უფრო მეტ ინფორმაციას გავსურვებით. დღევანდელი დისკუსია იყო სწორედ მედიაში არსებული მდგომარეობის შესახებ და კონკრეტულად იმ ტელევიზიების პრობლემების შესახებ, რომლებიც აი ამ ბოლო წლების განმავლობაში არიან შეტევის ობიექტი, ხო? აქ არის საუბარი ფორმულაზე, მთავარზე, ტევე პირველზე. ეს კარგად მეტყველებს მასზე, რადგან კარგად აქვს ეს გაცნობიერება. ამიტომ მე მგონია, რომ ეს ინტერესი არათუ არსებობს, კიდევ უფრო მზარდი არის, განსაკუთრებით ევროინტეგრაციის კონტექსტში. ეს შეხვედრა შედგა გერმანელების მოწვევით და როგორც ჩანს, მათი ინტერესი იყო სწორედ ის, რომ პირველ წყაროსგან და ასევე დამკვირვებლებისგან, მედია გარემოსი დამკვირვებლებისგან შეეტყოთ ის ინფორმაცია, რაზეც ისინი კითხულობენ, თქვა, სხვადასხვა ანგარიშებში და დღეს მათ ასეთი ინფორმაცია მიიღეს. Berlinში ქართული მედიის შესახებ შეხვედრები იმართება საქართველოს რეფორმების ასოციაციის და ასევე თანამედროვე ლიბერალიზმის ცენტრის ორგანიზებით და შეხვედრები ბუნდესტაგში ხვალაც გაგრძელდება.